მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ერთიანი მშვიდობიანი კავკასია კვლავთერშია, მე გახართ მისი ავტორი ჟურნალისტი თამარ ბელქანია. ჩვენ ჩვენი გადაცემის ფორმატიდან, სათაურიდან გამომდინარე, ვცდილობთ რომ ყველა ის მოვლენა, რომელიც კავკასიას შეეხება, გარკვეულწილად გავაშუქოთ და ჩვენი მაყურებლები საქმის კურსში ჩავაყენოთ. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად საფხულის სეზონი აქტიურ ფაზაში შედის, მიუხედავად ამისა, საქართველოში და კონკრეტულად თბილისში ძალიან ბევრი კონფერენციები, სემინარები გაიმართა კავკასიურ თემებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთი ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, რომელიც საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდმა წარმართა. და აქ იყო საუბარი თუ რა საფრთხეების წინაშე დგება კონკრეტულად კავკასია. სანამ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, მოდით ვნახოთ ინტერვიუები, რომელიც აი ამ კონფერენციაზე ჩავწერეთ და შემდგომ ვისაუბრებთ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც შეიძლება მაყურებელს არ მოეჩვენოს როგორც საფრთხე და ეს შეეხება სპორტს, თუმცა ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ. როგორ შეიძლება სპორტი განხილული იქნას როგორც პოლიტიკის ნაწილი მარშასე. ჯერ ვნახოთ ინტერვიუები, რომელიც აი სტრატეგიული კონფერენციის თემა შეეხება. შემდგომ კი სტუდიაში დაუბრუნდეთ და წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქში ცხელი ზაფხული აქტიურ ფაზაში შედის, კავკასიის თემებზე საუბარი მაინც კვლავ აქტუალურია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რედისონის შენობასთან, სადაც მიმდინარეობს კონფერენცია თემაზე კავკასიის რეგიონის გეოპოლიტიკური ცვლილებები. აქ არიან მოწვეული ექსპერტები როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევრაზიიდან, რუსეთიდან, არიან წარმომადგენლები ევროკავშირიდან, ნატოდან და აფასებენ დღეს მიმდინარე მოვლენებს კავკასიაში. ახლდება ვარშავის სამიტი, საიდან ჩვენ რაღაცას ველით, მაგრამ რეგიონის სიტუაცია ძალიან რთულია და არის საფუძვლიანი შიში სამწუხაროდ, რომ შეიძლება შეაშინოს კიდევ ერთხელ ჩვენი ნატოელი პარტნიორები, რადგან ჩვენ ახლა ველით მოიხსენებათ ერთ კონკრეტულ უსაფრთხოების მექანიზმის ამუშავებას. ეს არის პატრულები ნატოს ხომალდების შავ ზღვაში და პრინციპში ყველაფერი ალბათ მიდის აქეთკენ, რომ როგორ სიტუაციაა რეგიონში, მოხდება თუ არა ის, რასაც ჩვენ ველოდებით ნატოსგან, თუ არა რა უშლის ხელს და როგორც ყოველთვის ისე ვთქვათ, იყურებით წინ ნატოს სამიტისკენ. სამხრეთ კავკასია მოგესალმებით, ეს არის ჩვენი მეზობელი ქვეყნები, საქართველო და შეიძლება ჩაითვალოს ვთქვათ უფრო ფართეგაგებით ვთქვათ რუსეთის კავკასიური ნაწილი, თურქეთის ჩილოეთი, ირანი. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნე, ალბათ საერთო გამოწვევა ეს არის ის, რომ სამწუხაროდ უმეტესობა ამ ქვეყნებისა ჩართული არის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის აღდგენის ასე ვთქვათ ძალისხმევაში. არის აგრესია სახეზე მეზობელი ქვეყნიდან, ვთქვათ საქართველოს შემთხვევაში. არის გამოწვევები დაკავშირებული ტერორიზმთან, საერთოდ ჩვენს უფრო ფართე სამეზობლოში არსებულ იმ არასტაბილურ გარემოსთან და გარდა ამისა კიდევ ერთი ალბათ ისიც, რომ სამხრეთ კავკასია გარდა ამ პრობლემებისა არის ერთგვარი შესაძლებლობების რეგიონიც, რომელიც აი თუნდაც თავისი სატრანზიტო ფუნქციით, თავისი დიდარი ასე ვთქვათ ენერგორესურსებით შეიძლება საინტერესო იყოს და არის კიდევაც საინტერესო უფრო ფართო სამეზობლოსთვის, მეგულისხმობ როგორც დასავლეთის სამყაროსთვის, ასევე ჩვენი აღმოსავლელი პარტნიორებისთვის. თუ იგულისხმობ თუნდაც ამ ბოლო ხანებში ძალზე პოპულარულ აბრეშუმიზმის იდეის აღორძინებას. სამხრეთ კავკასიის ქვეყნების განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინტეგრაცია, უფრო მეტიც საერთო ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ერთობა სწორედ ეს შეუწყობს ხელს სამხრეთ კავკასიის კონფლიქტების დარეგულირებას. მინდა ვთქვა, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს აქვთ ცალ-ცალკე ბაზრები. ყოველ ქვეყანას თავისი, სომხეთს, აზერბაიჯანს, საქართველოს. აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის კონფლიქტების მოგვარებას ალბათ ბაზრების გაერთიანება ნაწილობრივ მაინც შეუწყობს ხელს. ეს არ იქნება პოლიტიკური ქმედება, მაგრამ მაინც ითამაშებს გარკვეულ როლს ურთიერთობაში. და თუ კონფლიქტები მოგვარდება, ერთიანი კავკასია მხოლოდ თეორია დარდარჩება და აუცილებლად გახდება რეალობა. ჩვენ ბრუნდებით სტუდიაში. რამდენიმე დღის წინ აზერბაიჯანის კრივის ფედერაციამ საკუთარი სპორტსმენები ცხინვალის რეგიონში კრივის ტურნირზე არ გაუშვა.
Am informațias, vesti azeri iuțeba. Sakme is aris rom, ozdahotivnis, ocupirebul schinoși, chatarda sampretosetis, prezidentis tasis, piruelis artașorisu turniri krivši. Am turnirši, monatileba mire, armadgaleba rusetidan, somhetidan, abhazetidan, concretuli regionebidan, da, kvernebidan, da. Ძალიან საინტერესოა აზერბაიჯანის დამოკიდებულება, მათ ცალსახად განაცხადეს, რომ ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, ეს არის საქართველოს ტერიტორია და შესაბამისად ისინი თავიან სპორტსმენებს არ გაუშვებენ აი ამ ტურნირში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ გვახსოვს, როდესაც აფხაზეთში ჩატარდა ფეხბურთში ჩემპიონატი არაღიარებული ქვეყნების და როგორი რეზონანსი გამოიწვია ამ თემამ. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამაზე, სპორტი და პოლიტიკა. Და წარმოგიდგენთ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, რომლებიც არ არიან სპორტსმენები, თუმცა გარკვეული შეხება აქვთ სპორტთან და კონკრეტულად ფეხბურთთან. Ეს არის ლიახვის საფეხბურთო კლუბი, რომლის დამარსებლებიც ისინი გახლავან და საინტერესო ის არის, რომ ისინი წარმოშობით არიან ცხინვალის რეგიონიდან, კონკრეტულად ნიქოზიდან და ცხინვალიდან. Ეს გახლავთ ბატონი სოსოვახტანგაშვილი, რომელიც გახლავთ ისტორიკოსი და ისტორიულ წრეშიც განიხილავს ამ ყველაფერს და ბატონი გურამ ჭედლიძე. Მოგესალმებით ბატონო, გატონებო. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა აი ამ თემაზე საუბარი. Დავიწყოთ ლიახვის საფეხბურთო გუნდით. აი ეს არის გუნდი მარტო ფეხბურთის, თუ ეს არის გუნდი, რომელიც გარკვეულწილად ინახავს ურთიერთობებს დროები დაკარგულ ტერიტორიასთან. Კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. Მე ვფიქრობ, რომ უდიდესი დატვირთვის გახლავთ საფეხბურთო კლუბი ლიახვის არსებობა საქართველოს ჩემპიონატში, გამომდინარე იქიდან, რომ საფეხბურთო კლუბ ლიახვში თამაშობენ 15-მდე 20 ეროვნების პიროვნებები, რომლებიც წარმოადგენენ როგორც ცხინვალის რეგიონს, ცხინვალში ცხოვრობენ ისინი და ასევე ვლადიკავკაზში ცხოვრობენ რამოდენიმე მათგანი, 4-5 ფეხბურთელი არის ვლადიკავკაზიდან, დანარჩენები არიან ცხინვალიდან. მისასალმებელი გახლავთ ის გარემოებაც, რომ გაახალგაზრდავება დაიწყო, უკვე ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენებსაც აქვთ სურვილი, რომ წამოვიდნენ აი ამ კლუბში ითამაშონ და კლუბმა მოკლედ გეტყვით მის წარმატებებს. 2 წელიწადნახევარია, რაც ეს კლუბი არსებობს. პირველივე წელს გაიმარჯვა მეორე ლიგის გათამაშებაში, პირველი ადგილი აიღო ამ ქართულ სურმა საფეხბურთო კლუბმა ლიახვმა და მომდევნო წელს უკვე პირველ ლიგაში გაიმარჯვა, ასევე პირველი ადგილი აიღო და მიიღო, ესე იგი, უმაღლეს ლიგაში ასპარეზობის, ვთქვათ, მიეცა საშუალება, იქ სადაც თამაშობენ თბილისის დინამო, ქუთაისის ტორპედო, ვთქვათ, ბათუმის დინამო და ასე შემდეგ. უმაღლეს დონეზე მოიპოვეს საგზური იმისათვის, რომ ეასპარეზოთ, მაგრამ გარკვეული რეფორმირების გამო, რომელიც, ვთქვათ, ფეხბურთის ფედერაციაში მიმდინარეობდა, ჯერჯერობით კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ამ კლუბის ასპარეზობა უმაღლეს ლიგაში და ვფიქრობ, რომ ამ კლუბის არსებობას არ აქვს მხოლოდ და მხოლოდ სპორტული დატვირთვა. Ჩვენი ინტერესი რამ განაპირობა ასეთი სპორტული კლუბის შექმნისადმი? პირველი, რაც ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი, გახლავთ ის, რომ საქართველოს ეს ტერიტორიები აქვს დროებით დაკარგული. მე გულისხმობ აფხაზეთს და გულისხმობ, ვთქვათ, ცხინვალის რეგიონს. ეს არის დროებით დაკარგული საქართველოს ისტორიაში. გვახსოვს ჩვენ, რომ საქართველოს საზღვრები შიგადაშიგ ხან ვიწროვდებოდა, ხან ფართოვდებოდა, ხან მთლიანად ოკუპირებული იყო ჩვენი ქვეყანა. საუკუნეების განმავლობაში ჩვენ ესე გამოგვივლია ეს ყველაფერი, მაგრამ ქართულმა ნიჭმა, კულტურამ და ყველაფერმა ერთობლიობამ შექმნა ის გარემოება, რომ დღეს საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა, თუმცა ჯერჯერობით ვერ ახორციელებს თავის იურისდიქციას ვერც აფხაზეთში და ვერც ცხინვალის რეგიონში. მიუხედავად იმისა, რომ დაკარგული არის ეს ტერიტორიები დროებით, ჩვენ არ უნდა დავკარგოთ კონტაქტი იმ ადამიანებთან, რომლებიც აი ამ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. და სწორედაც ეს გახლავთ ყველაზე დიდი ავმავალი, ვთქვათ, ჩვენთვის ნიშნული, იქიდან გამომდინარე, რომ ამ კლუბში მოასპარეზე 20 სპორტსმენები თამაშობენ ქართული დროშის ქვეშ. Და საქართველოს ჰიმნზე გულზე უდევთ ხელი და მათ ნდობის აღდგენისკენ გადადგეს უზარმაზარი ნაბიჯი და წარმოიდგინეთ, რომ ცხინვალიდან 16, 17, 18 წლის და უფრო მეტის 25-26 წლის სპორტსმენები გამოვიდნენ და საქართველოს დროშის ქვეშ ასპარეზობენ. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დასაფასებელი ნაბიჯი მათი მხრიდან გადმოდგმული და ვფიქრობ, რომ ამას უნდა მოფერება, ამ ყველაფერს, ვთქვათ, აი ამ პროცესს უნდა მაქსიმალური ხელი შეწყობა საქართველოს მთავრობის მხრიდან
და მიმაჩნია ისიც, რომ ეს კლუბი არამხოლოდ ვთქვათ დობის აღდგენის კუთხით, არამედ სპორტული ინტერესითაც შესაძლებელი იმდენად მაღალი კლასის ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული, რომ სულ მარტივად შეიძლება რომ ევროპის ასპარეზეც გაიჭნა. ჩვენი ხელისუფლება, საქართველოს ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი და ასევე ზოგადად წინა საარჩევნო პროგრამის დროსაც და ეხლაც დეკლარირებული გახლავთ ის, რომ აფხაზებისათვის და ოსებისთვის ჩვენ ვართ უმოკლესი გზა ევროპისაკენ, ხო? და ჩვენ თუ შევძლებთ რომ აი ამ კლუბმა და გარკვეული ვთქვათ ხელშეწყობის შედეგად აი ამ კლუბმა მოიპოვა ევროპის ერთ-ერთი საგზური, ანუ 4-ეულში შევიდა ესე ვთქვათ საქართველოს პირველობაზე, ჩვენ მივიღებთ ფაქტს, რომ ცხინვალში მაცხოვრებელმა ოსებმა, რომლებმაც წარმატებითი ასპარეზეს საქართველოს პირველობაზე, გაიტანეს უკვე ვთქვათ თავისი სპორტული ინტერესის დაკმაყოფილების ყველაზე დიდი არეალზე თავისი შესაძლებლობების დემონსტრირების საშუალება, მოახერხეს ეს და ევროპის რომელიმე კლუბს, უეფას ლიგა იქნებოდეს თუ სხვა ლიგები, შეიძლება რომ მათ მიიღონ მონაწილეობა და ეს იქნება ყველაზე დიდი გზავნილი აფხაზეთში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის და ცხინვალში მაცხოვრებელი სპორტსმენებისთვის, რომლებისთვისაც კიდევ ვიმეორებ, რომ ერთადერთი გზა რომ გავიდნენ ევროპის ასპარეზზე, ეს არის რუსეთი, სადაც კონკურენცია არის ძალიან მაღალი და ამ კონკურენციას ბუნებრივია ვერ უძლებენ, იმიტომ რომ სხვადასხვა გარემოში იმყოფებიან ამ სპორტული თვალსაზრისით, ამიტომ საქართველოს ყველაზე მარტივი გზა და თუ ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ ცხინვალის ლიახვის სადმე ხელშეწყობით ჩვენ მოახერხეთ ის, რომ გავიდეს ევროპის ასპარეზზე აი ეს გუნდი, მაშინ ყველასთვის ეს იქნება გზავნილი, მათ შორის აფხაზეთში და მათ შორის ცხინვალის რეგიონში, სხვადასხვა სპორტის კუთხიდან გამომდინარე და სხვადასხვა მიმართულებებიდან გამომდინარე, რომ მიიღონ საქართველოს ეროვნულ გათამაშებებში მონაწილეობა და უმოკლესი გზა არის საქართველოდან ევროპისაკენ. ეს არის ყველაზე დიდი, ვთქვათ, ნდობის აღდგენისკენ გადადგმული ნაბიჯი. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის გარღვევა, ვინაიდან 2008 წლის მერე თუ ჩვენ მოახერხებდით და ცხინვალიდან სპორტსმენებს გამოვიყვანდით და საქართველოს პირველობაზე ვათამაშებდით, ეს იყო ყოველ წარმოუდგენელი პირველი 2 წლის და 3 წლის განმავლობაში. მაგრამ ჩვენ ეს შევძლეთ, იმიტომ რომ კავკასიური ნდობის ფაქტორი მაინც მუშაობს, როგორც ცხინვალში, ოსებში, ასევე ქართველებში და ვფიქრობ, რომ ამ ფაქტორის გამოყენება აუცილებელია, ვინაიდან საქართველო ყოველთვის იყო დომინანტური ქვეყანა კავკასიაში და აი ეს პროცესები უნდა აღვადგინოთ თანდათანობით, ხელი შეუწყოთ აი ამ დომინანტობის აღდგენას არამხოლოდ სპორტში, არამედ სხვა სფეროებშიც და ვფიქრობ, რომ იქნება ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი, თუ ჩვენ მოახერხეთ ლიახვის ოსი სპორტსმენებისათვის და ქართველებისთვის, რომლებიც ერთ კლუბში არიან გაერთიანებული, ხელის შეწყობით ევროპის არბიელზე მათი გაყვანა. კი ბატონო, და ზოგადად სპორტიც გარკვეულწილად რუსეთისთვის მანიპულირების თემაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად აი ოსებში ძალიან პოპულარულია და კარგად გამოდის ძალოვანი სპორტი. და ზაიგივე მოჭიდავეები, ძიუდოისტების ერთადერთი არეალი იყო რუსეთი. აი ეხლა კი უკვე რასაც თქვენ ბრძანებთ და რაც ბატონმა სასამ თქვა, შესაძლებლობა არის რომ თავიანთი თავისი სპორტით ევროპას დაუკავშირონ. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენი მეორე სტუმარი, მაგრამ მე თავშივე აღნიშნე, ბატონი გურამი წარმოშობით არის ნიქოზიდან. რა ვითარებაა დღეს ნიქოში? თქვენ გეკნებათ კავშირები და ალბათ მეტნაკლებად იცით იქ სიტუაცია როგორია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო და კარგი ფორმატია ეს გადაცემა ზოგადად. ნიქოში დღესდღეობით ნორმალური მდგომარეობა, 2008 წლის ომის შემდეგ იქ სიტუაცია მეტნაკლებად დღეს გამოსწორებულია, სიმშვიდეა წინა წლებთან შედარებით, მაგრამ გარკვეული პროექტების განხორციელდა სახელმწიფოს მხრიდან ამ მიმართულებით, ზოგადად კონფლიქტის პირას ოფლებთან მიმართულებით და ამან გარკვეული შედეგი გამოიღო. მაგრამ შეიძლება კიდევ ბევრი რამის გაკეთება იმისთვის, რომ იქ მცხოვრები, ახალგაზრდები და მოსახლეობა მაქსიმალურად დავაკავოთ და დარჩნენ ადგილზე, რათა არ მოხდეს სოფლების დაცლა ამა თუ იმ ფორმით. აი როგორ ხედავთ აი ამ რეგიონის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობას, რომ არ დაიცალოს მოსახლეობიდან? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით პირველი გადასადგმელი ნაბიჯები იქნება სხვადასხვა ღონისძიებების გატარება ახალგაზრდების დაგავების მხრივ. იქ არის საშუალო სკოლა, რომელიც გარემოტა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა თუ კონკრეტულად ნიქოზის თემში რომ აიმე კარგი სპორტული დარბაზი მოეწყობოდა.
მრავალ ფუნქციური, სადაც იქ მყოფი, იმიტომ რომ ნიქოზიდან გორამდე დაახლოებით არის 32 კილომეტრი და თუ აი ამ მანძილის გამოვლასაც ამ პრობლემასაც მოუხსნით ადგილობრივ ახალგაზრდებს და იქ რაღაცა სპორტული დარბაზი იქნებოდა, ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ უამრავი ახალგაზრდაა დღეს იქ და ეს ახალგაზრდები შეძლებდნენ რომ ამ სპორტულ დარბაზებში გარკვეული სპორტი დაკავებულიყო. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სპორტი არის შესაძლებლობა, აი რაღაც ახალხო დიპლომატიის ფუნქცია? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. ზოგადად ასე იყო უდიდგანვე და დღესაც ფაქტია, რომ თანამედროვე მსოფლიოში სპორტი პოლიტიკაზე არანაკლებ გავლენას ახდენს. და ალბათ ამასაც ხელშეწყობა ჭირდება, იმიტომ რომ იქ ადამიანი, რომელიც დღეს სახელმწიფოს წარმოადგენს, ეს მეუფე ისაია და მიუხედავად იმისა, რომ მას რაღაც გარკვეული მუქარის ფორმატში უთხრეს, რომ თუ შემოვიდოდა მას აღარ გაუშავდნენ, ეს ადამიანი მაინც შევიდა, მაინც დარჩა და საკუთარი სიცოცხლის ფასად იქ გასულა. ეს ადამიანი არის ნამდვილად აღნიშნვის ღირსი და ძალიან საგმირო საქმეს აკეთებს დღეს იქ და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული პერიოდი დღესაც და გარკვეული წლების შემდეგ თითოეული ჩვენთაგანი ვიამაყებთ, რომ ცხოვრობით ამ ადამიანის ეპოქაში, რომელიც დღეს უკანასკნელი მოხიკანივით, ასე დარაჯივით იცავს იმ ადგილს და მთელ საზოგადოებას, მთელ ქვეყანას აჩვენებს, რომ არ შეიძლება არაფრით ამ უძვირფასესი ჩვენთვის საყვარელი ტერიტორიებიდან გამოსვლა. ეს ისაძლევს მაგალითს მთელ საქართველოს. რა თქმა უნდა, იქ არის ყოველდღიური საფრთხე. ჩვენ ახლა ხედავთ, შეიძლება არ გამოდის ზუსტი ინფორმაცია თვითონ ოკუპირებული ტერიტორიიდან, მაგრამ აი მიმდებარე სოფლებში რაც ხდება, ვიცით რომ ეს იქნება საქონელი თუ ეს იქნება ადამიანი, ძალიან ხშირად ხდება მისი ასე ვთქვათ გატაცება და მერე გამოსყიდვა და რაღაც 21 საუკუნეს ხდება ის მოვლენები, რომელიც აი საზღვისპირა ტერიტორიაზე ხდება. მაგრამ საზოგადოებას ისიც ახსოვს, რომ ბატონო სოსო, თქვენ გამოხვედით ინიციატივით, რომ აი ამ მიმდებარე ტერიტორიაზე იქნეს დაყენებული კამერები. ერთი საფრთხე ის არის ამ ყველაფრის, რომ ჩვენ ამით ხომ არ ვაკანონებთ იმ პირობით საზღვარს, რომელიც როგორც თქვენ თქვით და ჩვენ ყველანი ვეთანხმებით ამაში, რომ ეს არის დროებითი. როგორ გაქვთ წარმოდგენილი აი ამ ზოლზე კამერების განთავსება და რას მოიტანს ეს? თუმცა შეიძლება ითქვას, რომ რომ არ ყოფილიყო კამერები იგივე ხურჩაში, საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი და სამწუხარო ფაქტის ფონზე, ალბათ ვერც ვერ ამი დაადასტურებდა იმ ადამიანს, რა მოუვიდა ზოგადად. როგორ გაქვთ ეს პროექტი წარმოდგენილი? მე ამ პროექტის შესახებ განცხადება გავაკეთე საქართველოს პარლამენტში დაახლოებით 1.5 წლის წინ. სამწუხაროდ დიდი დაინტერესება არც ერთი მხრიდან არ გამოუწევია, მათ შორის ჟურნალისტების მხრიდან და თქვენი ძალიან დიდი მადლიერება, რომ აი ამ თემასთან დაკავშირებით თქვენ ჩათვალეთ საჭიროთ რომ გვესაუბრა, იმიტომ რომ დღევანდელ ჟურნალისტიკაში ძალიან ბევრს უფრო ისაინტერესებს, რომელმა პარტიის წარმომადგენლებმა მეორე პარტიის წარმომადგენლებს რა რეპლიკით უპასუხეს და ასე შემდეგ და აი ამ სკანდალებზე არის ხშირ შემთხვევაში ხომ აგებული გარკვეული გადაცემები. და ამიტომაც მე შეამონდა თქვენი მოწვევა ამ სტუდიაში, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ანალიზი კეთდება, რამდენჯერაც ყავდა ძალიან საინტერესო სტუმრები და ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ გადაცემას შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ სულ თავისუფლად იმასთან დაკავშირებით, თუ რატო დავაყენე ეს საკითხი, რასაც საოკუპაციო ხაზის ვიდეოკამერებით აღჭურვა ქვია. გამომდინარე იქიდან, რომ უნდა შევთანხმდეთ ჩვენ, რომ პირველ რიგში ჩვენთვის არის ფასეული ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოება იყოს დაცული და გარანტირებული. სახელმწიფო იყოს გარანტი, რომ მოქალაქე დაცულია. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით სირთულეები, ხო? მოდით ვთქვათ, რა არის ეს სირთულეები? უკვე ათეულობით კი არა, უკვე რამოდენიმე ასეულ ადამიანებზე შეიძლება დავითვალოთ ის, თუ ამ წლების განმავლობაში რამდენი იქნა გადაცებული ცხინვალში, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული რუსი მესაზღვრეებისგან. ეს არის საგანგაშო ციფრი, ეს არის თავმოყარიობის აქტი ელემენტარული სახელმწიფო. თვითონ მოქალაქეები უმკლავდებიან. ანუ მათ არ აქვთ განცდა, რომ სახელმწიფო მათ იცავს. ეს არის პრობლემა. ეს არის სწორედ უპირველესი ამოცანა ჩვენ, რომ მათ ვაგრძნობინოთ, რომ სახელმწიფო არის იქ ადგილზე. რა თქმა უნდა, ახლა მე არავარ იმის მომხრე, რომ იქ შეერაღებული ჯარისკაცები მივიყვანოთ იმ საოკუპაციო ხასთან და გარკვეულ წილად დავაახლოვოთ და შემდგომში რაღაცა გარკვეული პროვოკაციები არ გამოირიცხება და ამას უფრო გართულება მოყვე სიტუაციის და აი აქედან გამოვდივარ სწორედ, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა კონტროლოთ ჩვენი ეგრეთ წოდებული საკონტროლო ტერიტორიები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება აკონტროლებს ვიდეოკამერების საშუალებით. თქვენ გახსოვთ, აი თქვენ ახსენეთ უფრო სწორად ხურჩის ტრაგედია, როდესაც იმ ავაზაკმა გიგა ოთხოზორია, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში
მოკლა და ჩვენ პრაქტიკულად რომ არ ქონოდა შემთხვევით გადაღებული ეს კადრები, ჩვენ მივიღებდით სიტუაციას, რომ ყველა მხარე იტყოდა, რომ არაფერ შუაში არ არის და ამ ადამიანის პრობლემა ჩაივლიდა ისე, როგორც არაერთხელ მომხდარა წინა წლებში. ჩემი ინიციატივა სხვათაშორის, მინდა გითხრათ, რომ გიგა 420 მკვლელობას უსწრებდა წინ ერთი კვირით ან 10 დღით დაახლოებით. ამიტომ მე არ ვამბობ იმას, რომ თქვათ, ეს ყველაფერი ვიდეოკამერებით აღჭურვა გარკვეულწილად ყველა პრობლემას გადაჭრის, მაგრამ პრობლემების ძალიან დიდ ნაწილს, როდესაც აკონტროლებს საზღვისპირა იმ საოკუპაციო ხაზისპირა ტერიტორიას ვიდეოკამერების საშუალებით, ყველაფერს ხელისგულზე უყურებ. ამას აქვს პრევენციული თქვათ ფუნქციაც, მაგალითად, თუკი ხედავს ეგრეთ წოდებული რუსი მესაზღვრე, რომ იქ არის დაყენებული ვიდეოკამერები, იქ უამრავი საოცავი არის და ისეთ ადგილებში არის, თქვათ, ადმინისტრაციულ საზღვრებთან ახლოს განლაგებული საოცები, ადამიანები ძალიან ხშირად მიდიან და რელიგიურ რიტუალებს იქ ასრულებენ, ხო? მათ უკვე გაუჩნდათ შეში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაიტაცეს უშუალოდ საოცავის მიმდებარე ტერიტორიაზე. არის რამე სტატისტიკა. მე კიდევ ვიმეორებ, რომ ასეულს გადასცდა უკვე ჩვენი დაკავებული მოქალაქეები. მე მაგალითად ახლაც შემიძლია გითხრათ, რომ ნიკას აღირაშვილი, რომელიც არის სოფელ დიცის მკვიდრი, დღემდე 28 მაისის მერე არის გატაცებული და დღემდე ყველა მხარე უარყოფს, რომ მასთან იყოფება, ვთქვათ, არც რუსული მხარე ამას არ ადასტურებს, არც ოსური მხარე არ ადასტურებს, რომ მასთან იყოფება, ვთქვათ, ესეთი ვინმე პირობა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ როდესაც ეს ფაქტი ფაქტად დადასტურდება, რომ ადამიანმა გადაკვეთა ეს საოკუპაციო ხაზი, უკვე ლეგიტიმაცია სახელმწიფოსთვის, რომ ოფიციალურ დონეზე დააყენოს საკითხი. ხო, მე პირველ რიგში მინდა რომ ფაქტი დავაფიქსიროთ და კიდევ ვიმეორებ, რომ რუსი მესაზღვრეები ამას აკეთებენ იმის გამო, რომ ისინი წახალისებულები არიან, რომ გაიტაცონ საქართველოს მოქალაქეები. გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული მოქალაქის გატაცებაში მათ 10 დღიან ან 2 კვირიან შვებულებას აძლევენ და მიდიან საკუთარ სახლში, ესე ვთქვათ, შვებულებაში. ამიტომ არიან მოტივირებული რუსი მესაზღვრეები, თორემ ხშირ შემთხვევაში მე მომივიდა ინფორმაცია, რომ კონფლიქტიც კი მოხდა რუსებსა და ოსებს შორის. აი ახლა ბოლოს მაგალითად სოფელ გერშუეთიდან გაიტაცეს მამაშვილი, რომლის მამას საკმაოდ ასაკიანი 68 წლის ადამიანი გახდა, არის ინსულტის დაავადებით, ესე იგი ინსულტ გადატანილი, ვთქვათ, ავადმყოფი. და როდესაც ეუბნებოდნენ და რუსებსა და ოსებს შორის იქ მოხდა სერიოზული კონფლიქტი იმის გამო, რომ ოსები ეუბნებოდნენ, ამ ხელა ადამიანის წამოყვანა, გატაცება ასეთი ფორმით, ხო, შეიძლება ცუდად დამთავრდეს, ტრაგედია მოხდეს და ამან კიდე გამოიწვიოს გარკვეული არეულობისა და, ხო, პროვოცირების რაღაც ესკალაციის გარკვეული ნიშნები შეიძლება მოხდეს, დაფიქსირდეს და აქედან გამომდინარე სერიოზული კონფლიქტი მოხდა ოსებსა და რუსებს შორისაც კი შიგნით. ეს თვითხილველი ყავს ამას ის შვილი, რომელიც იქ იმყოფებოდა. და ისე ბატონსოსო, არ არის რაიმე პრევენცია კი არა, რაიმე კანონმდებლობა არ აწესრიგებს, აი მაგალითად რომ ჩანაწერი გადმოცენ ქართულ მხარეს, თუ რადგან არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა და ჩვენ შორის ღია კონფლიქტია. ჩვენ ვართ ომის სტადიაში ფაქტიკულად რუსეთის ფედერაციასთან, გაწყვეტილია ყველანაირი დიპლომატიური ურთიერთობები, გაწყვეტილია ყველანაირი კავშირები, ახლა ცდილობს ხელისუფლება რომ გარკვეული ეკონომიკური და სოციალური და საგანმანათლებლო სფეროში დაალაგოს გარკვეული კონტაქტები. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ომის მომხრეები არ ჩვენ არა ვართ, არც არავინ არ არის ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი, მაგრამ ის რომ ქვეყანას აქვს თავმოყარეობა და ქვეყანამ უნდა აკონტროლოს საკუთარი ტერიტორიები, რომელსაც აკონტროლებს თუნდაც დე ფაქტო, ხო? ეს არის ერთ-ერთი უთავრესი აქსიომა. საკუთარი მთავრობის ძირითადი ფუნქცია რა არის? მთავრობა უნდა დაიცვას საკუთარი მოსახლეობის უსაფრთხოება. ეს არის უპირველეს. თუ ამას ვერ ახერხებ, თქვა, სხვადასხვა მეთოდებით, მე ვთავაზობ, რომ შეიძლება ამის გაკეთება ვიდეოკამერების მშვეობით და ვაკონტროლოთ ის პერიმეტრი. მოდი, თქვა, ესე 100 კილომეტრი არის, თქვა, ქართლის ზონაზე, აი ეს საოკუპაციო ხაზი დაახლოებით 100-115-120 კილომეტრი არის. რამდენი ვიდეოკამერა დასჭირდება თქვენი აზრით? 500 მეტრზე მაკონტროლებელი ვიდეოკამერა შეიძლება დასჭირდეს 200 ერთეული. რა არის ახლა ეს სახელმწიფოსთვის არაფერი. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, არა ყველა პერიმეტრზე დავაყენოთ ეს დავშოთ აქ არის ტყიანი მასივები, მინდვრები და ასეთი, იქ არა, საცა დიდი კონცენტრაცია, ან საცა ანალიტიკურ სამსახურში შინაგან საქმეთა სამინისტროსი უფიქსირდება ყველაზე მეტი გადაცემები, მაგალითად საჩხერის რაიონში, მაგალითად გორის რაიონში და ქარელის რაიონში. და შეიძლება რომ პატრულირება გააქტიურდეს იმ პერიოდში, როდესაც აი სტატისტიკურად ყველაზე მეტი არის გადაცემების ფაქტები, მაგალითად ცხინვალის რეგიონისთვის ეს არის აი ჯონჯონის პერიოდი და სამედროვისთვის, ხო, სამედროვისთვის ეს არის თბილის ესე მოსავლის აღების პერიოდი, როდესაც რეალურად აი ფულის თემა შემოდის და ეს არის ჩვეულებრივი ბანდიტიზმი და ეს არის ჩვეულებრივი მეკობრეობა, როდესაც ადამიანს იტაცებენ და თავის ესე იგი საქონლიანად ქრებიან. ანუ რაღაცა მექანიზმი, იგივე აი კარასენი აბაშიძის ფორმატში მოლაპარაკება რას გულისხმობდა, რომ რუსეთი არის შუამავალი, ხო, ურთიერთობის დასარეგულირებად. ანუ რა მექანიზმი არსებობს აი იმისო, რომ
რომ სახელმწიფო იგრძნოს მოქალაქემ. ან თუნდაც ისტორიდა რო ავიდეთ, თქვენ ისტორიკოსი ბრძანდებით, განათლებით და ისტორიულადაც ხო ესე იყო, ანუ საზღვრების პირას სოფლებში თვითონ მოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობდნენ საკუთარ ოჯახს და ქვეყანას ერთდროულად იცავდნენ. დიახ. ეს ისტორიული გამოცდილება, რა თქმა უნდა, ქართველ კაცს აქვს და ბუნებრივია, ამას ეს პირიქით დადებითია და კარგია, ეს გენეტიკურ მეხსიერებაში არის ასახული, რომ საქართველო და ქართველი კაცი თავის საზღვრებს ყოველთვის იცავდა თვითონ. და ეს მეხსიერების ეს მომენტი რომ გავაზრდოთ. სწორედაც უნდა გავაზრდოთ, კიდევ ვიმეორებ, დღეს ტექნოლოგიების ერაში ვართ 21 საუკუნეში და უნდა გამოვიყენოთ ყველა ის ინოვაციური ტექნოლოგიები, რომლითაც დაუშვათ საშუალება მოგვეცემა, რომ გავაკონტროლოთ ჩვენს მიერ ჩვენი ტერიტორიები. ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ვიმეორებ, რომ გარკვეულწილად ყოველგვარი გართულებების გარეშე გამოსავალი და ჩვენ შეგვიძლია რომ თუ დაუშვათ რომელიმე რუსი მესაზღვრე მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც დაარღვევს აი ამ თქვათ საოკუპაციო ზოლს დავაფიქსიროთ. იმიტომ რომ მე ყველა ოჯახში ვიყავი მისული იმ გადაცებული ადამიანების ოჯახში როგორც გორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი მე ვალებოდი ეს და ყველა ოჯახში ვარ მისული, ყველა ოჯახში ვარ იმ გადაცებულებთან დალაპარაკებული და ყველასთან მქონდა ამ თემებზე საუბარი რომლებიც ძალიან ბევრი მათგანი აფიქსირებს 99% აფიქსირებს რომ რუსებმა, რუსმა მესაზღვრებმა ისინი დააკავეს სიღრმეში დაახლოებით 1 კილომეტრის ან კილომეტრ ნახევრის სიღრმეში თუნდაც იმ დაფიქსირებული საოკუპაციო ხაზის. აქეთ გადმოდიან, იმიტომ რომ კიდევ მეორე მოტივირებულები არიან რუსი მესაზღვრები. აი, ხართ აღმოსავლეთ საკანონმდებლო ორგანოში აი ამ კუთხის ხმა რეალურად, ხო? აი, როგორ მოხდეს ისე რომ ის რასაც თქვენ საუბრობთ და თქვენი სულისკვეთება რაც არის რომ მოქალაქე იყოს დაცული, რომ ისი სიცოცხლე იყოს პრიორიტეტი ჩვენთვის. აი, როგორ მოხდეს ისე რომ სახელმწიფომ ეს გაითავისოს და საკანონმდებლო ბაზით განამტკიცოს და დაუდასტუროს მოქალაქეს თავისი არსებობა? რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ამას საკანონმდებლო ბაზა შეიძლება არც დაჭირდეს. იქიდან გამომდინარე, რომ სულ მარტივად შეიძლება კონდაზვერვის თქვათ იგივე სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრომ უბრალოდ გამოიჩინონ პირველ რიგში კეთილინება იმისათვის, რომ საკუთარი მოსახლეობის უზრუნველყოფა საფრთხეების დაცულობის გარანტიები შექმნან და მეორე რაც არის ყველაზე მთავარი, გამოყონ შესაბამისი ფინანსური და ტექნიკური საშუალებები იმისათვის, რომ განხორციელდეს თვალთვალი აი ამ საოკუპაციო ხაზზე. ამას ვითხოვ, როგორც გორის თქვათ რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ხელისუფლებისგან. და კიდევ მეორებ, რომ ხელისუფლების ჟურნალისტების გარკვეული ნაწილი და საზოგადოების გარკვეული ნაწილი არის ძალიან ინდიფერენტული ამ საკითხისადმი. ძალიან ცუდად არის, არ ვიცი რატო, შეიძლება ვცდები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, რომ საკუთარი მოსახლეობის დაცულობა უზრუნველყოთ აი ამ მეთოდებით. კი ბატონო, და ეს არა მარტო სახელმწიფოს ეხება, გარკვეულწილად ეს სახელმწიფოებრივი აზროვნების ფუნდამენტსაც წარმოადგენს ალბათ, ბატონო გურამ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გაძლიერდეს აი ეს შეგრძნება, აი სათითაოდ მოქალაქეების, რომ ისინი გარკვეულწილად ძალიან ძნელია, როდესაც სახელმწიფოსგან მხარდაჭერას ვერ პოულობენ, მათ უთხრა რომ მათ იაზრონონ სახელმწიფოებრივად. აი როგორ ფიქრობთ, რა არის ამისოთ საჭირო? Ну, სამისოთ ისევ დაუბრუნები ალბათ მე უფრო ეს მაგალითიც ეს მაგალითი უნდა იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანი უფრო სახელმწიფოებრივად და სიღრმისეულად შეხედოს იმას, რაც ხდება დღეს ჩვენს რეგიონში, მაგრამ არის უამრავი ასპექტი იგივე აი კამერებთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ აქ საზოგადოების ნაკლები ყურადღებასაც იწვევს ასეთი თემები, უფრო რაღაცა სხვა თემებისკენ არის დღეს საზოგადოების აზროვნება მიმართული და ამავდროულად ვფიქრობ, რომ ესეთი თემების და ესეთი შეთავაზებების დროს კონკრეტულმა ხელისუფლებაში მყოფმა პარტიამ ამ შემთხვევაში სახელმწიფო აზროვნება და შეხედულება უფრო მაღლა უნდა დააყენოს და ცოტა უნდა გამოვიდნენ რაღაცა ვიწრო პარტიული შეხედულებები და სახელმწიფოებრივად სახელმწიფოებრივი შეხედულებები ერთმანეთში არ უნდა იქნას არეული. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანთა ჯგუფი მაინც თუ არის დღეს ხელისუფლებაში, ასეთ შემოთავაზებებზე რაღაცა მყისიერ რეაქციას გააკეთებდა, როგორც მინიმუმ შეხვედრა მაინც იქნებოდა და განხილული იქნებოდა. იქნება არის მათი მხრიდან რაიმე არგუმენტი იმისა, რომ მსგავსი რაღაცა ფორმით კამერების დაკენება და სულ ხედავს რისკ ფაქტორს, რომ ეს ხომ არ გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ ვეთანხმებით და ვაკანონებთ აი ამ საოკუპაციო ზოლს ერთადერთი. არა, არ გამოიწვევს.
Არ გამოიწვევს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიდეო კამერები გვიყენია თბილისშიც, აჭარაშიც, გურიაშიც, სამეგრელოშიც და ყველგან და ის საზღვრები არ ფიქსირდება, ხო? ეს არის ტექნიკური საშუალება იმისათვის, რომ გააკონტროლო ყოველ 500 მეტრში დააკავებს ვიდეო კამერა, პერიმეტრი აკონტროლო და მარტივად მიიღო ის ინფორმაცია, თუ რა ხდება ამა თუ იმ ტერიტორიაზე. ეს არის და იქ არ არის. სასაზღვრო ატრიბუტიკა მოთხოვნილი და რა თქმა უნდა არც საჭირო საზღვარი გადის როკის გვირაბთა მთავარი კავკასიონის მთავარ წყალგამყოფ თხემზე, ეს არის უცეთ საქართველოს საზღვარი და მორჩა. ამაზე არავინ არ კამათობს. უბრალოდ დღეს არის შექმნილი ესეთი ვითარება. კიდევ ვიმეორებ, რომ აი ცხინვალის ლიახთან დაკავშირებით ერთი რამე გამორჩა ყველაზე მეტად, რაც მინდა დავამატო, რომ ეს კონფლიქტები, რაც არის აფხაზებთან და თქვათ ოსებთან, ეს არ არის ეთნიკური კონფლიქტები. აი თუნდაც ცხინვალის ლიახვის არსებობამ დაადასტურა და ჩვენ შეგვიძლია ევროპელებსაც უთხრათ, იგივე რუსებსაც უთხრათ, იგივე ოსებმა და ქართველებმა ერთმანეთსაც უთხრათ და მაგალითი ვაჩვენოთ იმისა, რომ ეს რომ ყოფილიყო ეთნიკური კონფლიქტი, ოსები საქართველოს დროშის ქვეშ არ დადგებოდნენ. რა თქმა უნდა და ჰიმს არ იმღერებდნენ ზეპოლდადებ. ბულზე ხელ დადებული არ იმღერებდა, არ დადგებოდნენ საქართველოს ჰიმზე. ეს არ არის ეთნიკური კონფლიქტი. ეს არის პოლიტიკური კონფლიქტი, თავსმოხელული კონფლიქტი და ეს გუნდი არის საუკეთესო საშუალება იმისა, რომ ეს ვაჩვენოთ მტერსაც, მოყვარესაც, შინაურსაც და გარეულსაც. ამიტომ ვამბობ, რომ ეთნიკური კონფლიქტი მაგალითად, აი ავიღოთ ყარაბახი. კი ბატონო. ხო, ახლა წარმოგიდგენიათ, რომ აზერბაიჯანელმა ხა სომხეთის პირველობაზე ფეხბურთი ითამაშოს? ან პირიქით მოხდეს, ხო? ეს არის გამორიცხული და ის ნდობის აღდგენისკენ განადგური ნაბიჯი. ახლა და საფეხბურთო მატჩი აფხაზეთში სომხებსა და აფხაზებს შორის. ხო, ეს კიდე ცალკე სალაპარაკო და სასაუბრო თემაა, იქ არის უკიდურესად დაძაბული ურთიერთობები სომხებსა და აფხაზებს შორის. სომხები უგნებიან, რომ მართაც აფხაზებთან ერთად იბრძოლეს დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნისათვის და ზოგადად ეს არის ძალიან სერიოზული დაპირისპირება აფხაზებში და ამას აფხაზები აცნობიერებენ. აცნობიერებენ სხვათაშორის და გარკვეულწილად აი ეს კონფლიქტი, რომელიც სტადიონზე მოხდა, თქვათ სოხუმის დინამო სტადიონზე, იყო მაჩვენებელი იმისა, თუ როგორი დამოკიდებულება შეიძლება და კონფლიქტი შეიძლება გაღვივდეს აფხაზებსა და სომხებს შორის უკვე აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამიტომ ვიმეორებ, რომ თქვათ ჩვენთვის საქართველო და აფხაზებისთვისაც და ოსებისთვისაც საქართველო არის საკუთარი იდენტურობის გადარჩენის ყველაზე სერიოზული საშუალება. დღეს ამაზე ლაპარაკი მაინც უნდა დავიწყოთ, შეიძლება ზოგს ნაადრევი ეგონოს, მაგრამ მაინც უნდა დავიწყოთ ამაზე საუბრობდეთ, იმიტომ რომ ჟამი არს ომისა, ჟამი არს მშვიდობისა. ჩვენ ძალიან ბევრი დავაშავეთ ერთმანეთის წინაშე, როგორც ქართველებმა, ისევე ოსებმა, ისევე აფხაზებმა ერთმანეთის წინაშე დავაშავეთ ძალიან ბევრი, ძალიან დიდი სისხლი დავღარეთ. ეს იყო უდიდესი შეცდომა ჩვენი ხალხების თანაცხოვრების ისტორიაში და ეს არ უნდა განმეორდეს და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ავიცილოთ მომავალში მსგავსი ტრაგედიები და მათ შორის მე ვიცი, რომ გურამს რატომ გურავს აქვს სერიოზული წინადადებები ამასთან დაკავშირებით, არამხოლოდ კავკასში და ქართული, თქვათ, აფხაზურ ოსური დამოკიდებულებებთან მიმართებაში, არამედ ზოგადად კავკასიურ მიმართებაში საგანმანათლებლო იქნება კულტურული თუ სხვა, ალბათ თვითონ უკეთესად მოგახსენეს პროექტების განხორციელება, რომელიც იქნება ქართული კულტურის, თქვათ, გავლენის არეალის გაზრდა იგივე აფხაზებზე, ოსებზე და პლუს ჩრდილოეთ კავკასიის ხალხებზე. სამხრეთ კავკასიის ხალხებზე. აი რას გულისხმობს ეს პროექტები? როგორ გაქვთ წარმოდგენილი? პირველი რიგში ისევ პირველში დაუბრუნდებით ცხინვალის ლიახვის გუნდის თემატიკას და ვიტყვი აი აქედან გამომდინარე მომივიდა ის რაღაცა დაუშვათ აზრები და ის შეხედულებები, როგორ შეიძლება ამა თუ იმ მიმართულებით გაცილებით უფრო წინ გადაიდგას ნაბიჯი. გარდა იმისა, რომ ეს გუნდი აფიქსირებს იმას, რომ ქართველებსა და ოსებს შორის ეთნიკური კონფლიქტი არ არის, საუბრის დასაწყისში ბატონმა სოსმა აღნიშნა, რომ ამ გუნდში ეს გუნდი დაკომპლექტებულია ახალგაზრდა ოსი ეროვნებისა და ქართველი ეროვნების სპორტსმენებით. ამიტომ ეს პიროვნული ერთგუნდათ იბრძვიან ჩემპიონობისთვის და ეს პიროვნული კონტაქტი, პიროვნული ურთიერთობები ხშირ შემთხვევაში ძალიან ხშირ შემთხვევაში ქმედითია, გაცილებით უფრო ქმედითია ვიდრე სახელმწიფო რაიმე ნამბის გადადგას, იმიტომ რომ პიროვნული ურთიერთობები და კონტაქტები ყოველთვის რაღაცა პლუს კავკასია. ანალოგიურად ასეთი მიმართულებით შეიძლება ნაბიჯები გადაიდგას იგივე სომხეთთან, აზერბაიჯანთან მიმართებაში. აქ შეიძლება გვაქვს ასეთი იდეა პარტიაშიც მუსირებს ეს აზრი და მე პირადად ძალიან მომწონს ეს იდეა, რომ რაღაცა კავკასიური უნივერსიტეტის იდეა, ჩამოყალიბების იდეა მაგალითად, რომ ის ახალგაზრდა თუნდაც იგივე აღნიშნეთ წეღანაც, რომ აზერბაიჯანის მხარემ თუ არ ვწდები კრივის ფედერაციამ არ მისცა საშუალება და შესაძლებლობა, რომ ჩასულიყვნენ სპორტსმენები ცხინვალში.
აქედან გამომდინარე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი კეთილმეზობრული ურთიერთობის დაფიქსირება და ღია მხარდაჭერა ტერიტორიული მთლიანობისაც მათ შორის. იგივე ჩრდილოეთ კავკასიაში. იგივე ჩრდილოეთ კავკასიაში. ამიტომ კარგი იქნებოდა, თუ ამ ქვეყნებიდან, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ახალგაზრდების მოწვევა იქნებოდა. რა თქმა უნდა, მით უმეტეს, რომ ეს მთელ კავკასიაში ძირითადი სპორტი, ზალოვანი სპორტია და ყველა შეიძლება მონაწილეობა მიიღოს. აი, ცხინვალის ილიახთან ერთად არ შემიძლია არ აღნიშნოს, სულ რამოდენიმე კვირის წინ იქნა გახსნილი ბატონი ომარ ხუბაევის ვარსკვლავი ფილარმონიაში. ამ ეს ადამიანი, მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანის რესურსის გამოსაყენებელია, იმიტომ რომ იგი უამრავ პირად კონტაქტულობს დღემდე ცხინვალის რეგიონში და მე ვიცი დაზუსტებით ინფორმაცია, რომ ამ კონცერტზეც არაერთი ეთნიკური ოსი იყო ჩამოსული, ორი ანსამბლი იყო ჩამოსული და მე ვფიქრობ, რომ ასეთი რაღაცეები, კულტურული, სპორტული მიმართულებები მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ და ამ პიროვნული ურთიერთობების აღდგენის ერთ-ერთი საუკეთესო ნაბიჯი იყოს. კი ბატონო, თქვენ მართალი ძალით, რომ შეიძლება და სახელმწიფო დიპლომატიურ დონეზე რაღაც რაღაცეები არ იქნება ქმედითი და გამართლებული, მაგრამ რაღაცები შეიძლება ჩაჯდეს რაღაცა კონტექსტებში, მაგრამ აი ამ დროს უკვე ეს პიროვნული ურთიერთობები და ეს სიახლოვე ადამიანებს შორის, ამიტომ ვიზახთით, რომ ეს ამ უნივერსიტეტის იდეაც ეს იქნება, რომ იმ ახალთაობას შორის ჩამოყალიბდეს ეს კონტაქტები, ეს ნაცნობობა. სიახლოვე რა საბოლოო ჯამში პოზიტივი იქნება ჩვენთვის და მათთვისაც აუცილებელი. კი ბატონო, ვინც უახლეს ისტორიას იცნობს და გაიხსენებს ერგნეთის ბაზრობა, ამის კლასიკური მაგალითი იყო, რამდენად კარგი იყო ურთიერთობა ქართველებსა და ოსებს შორის და რამდენად ქმედითი იყო და რამდენად შეიძლება და სრულიად აღმოფრულიყო ჩვენ შორის რაიმე პრაქტიკულად. ხო, პრაქტიკულად ბოლო ეტაპზე არც არსებობდა, სწორედ იმ ეტაპზე რაიმე სპორტულ ღონისძიებასაც ჩავატარებდა ერთიან მშვიდობიან კავკასიის ფორმატში. კრივი დაობა თუ ასე სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები ჩატარდეს და ამ კავკასიის ოჯახის დაახლოება უფრო და უფრო მოხდეს, იმიტომ რომ პოლიტიკური ტემპერატურა დღეს ისეთია, რომ ამის საშუალებას არ იძლევა, მაგრამ სპორტი, ხელოვნება, კულტურა დარწმუნებული ვარ, რომ ამის უფრო ადამიანური ურთიერთობები, როგორ თქვა ბძანეთ, გაცილებით უფრო უკეთესი და კმედიტი იქნება ამ ეტაპზე. ჩვენი გადაცემა იქნება თქვენი ღონისძიების აქტიური გამშუქებელი და გვერდში დაგიდგებით, მაგრამ არ შემიძლია ბატონო სოსო არ გითხოთ, აი ყველა ორგანიზაციაში სადაც კამერები ჩართულია, იქ არის წარწერა მიმდინარეობის გადაღება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს უნდა იყოს ლუსტრირებული, რომ ჩართულია კამერები, თუ ეს უნდა იყოს რაღაცა ისეთი თემა, რომელსაც აი სპეცსამსახურები აგვარებენ? ჩვენ შეგვიძლია საინტერესო კითხვა ძალიან მოპოვებული ინფორმაცია. არა, ეს სავსებით კანონიერი ინფორმაცია პირველ რიგში, მაგრამ ძალიან საინტერესო კითხვა ტექნიკურ შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ ვიდეო კამერები, რომელიც იქნება ხილული, რომელსაც დაინახავს ეს ეგრეთ წოდებული მესაზღვრე და მოერიდება, მაგრამ თუ მოინდომებს ამ კამერის დაზიანებას ან ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია მაკონტროლებელი კამერა დავაყენოთ, რომელიც არ იქნება ხილული და ყველაფერს აღნიშნავს და ყველაფერს ჩაიწერს, რაც შეიძლება მოხდეს. ანუ ტექნიკური საშუალებები იქნება გამოყენებული იმის დამიხედვით, თუ როგორი დაუშვათ რელიეფია, როგორი დაუშვათ ინტენსივობით ფიქსირდებოდა ამა თუ იმ ტერიტორიიდან სტატისტიკა გადაცემების და ასე შემდეგ. იქ შეიძლება გაძლიერებული ზომები მივიღოთ, სხვაგან შეიძლება უბრალოდ სხვა ტიპის მაკონტროლებელი კამერები დავაყენოთ. ეს არის უკვე ტექნიკური კუთხით დანახული ეს ვთქვათ საკითხი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთი ფაქტიც რო დავაფიქსიროთ ამ კამერების მეშვეობით, რომ თუ ძალადობენ იქ დაუშვათ ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები, ეს იქნება სერიოზული გზავნილი. თქვენ გახსოვთ, რომ რა თქმა უნდა, ამას აქტიურად გამოახმარებიან. გახსოვთ გიგა ოთხოზორიას კვლელობის დროს პირველი, ესე ვთქვათ, ეჭვი დადგა რუსეთის ეგრეთ წოდებულ მესაზღვრეებს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს პიროვნება ყოფილა, ვთქვათ, აფხაზური სპეცრაზმის წარმომადგენელი და მან ჩაიდინა ეს ავაზაკური მკვლელობა და ეს ტრაგედია მისი მეშვეობით განხორციელდა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ყოფილიყო რუსი მესაზღვრე, რომელიც ვთქვათ პატრულირებდა თუ აკონტროლებდა იმ სივრცეს. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაში იყო. დაუჯელობის სინდრომი იმდენად დიდია, რომ მათიციან, რომ ეს ხელდასმა მათ ექნება. დღეს მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ რუსეთი თამაშობს მშვიდობის ყოფილის როლს, ეგ სირიაში იცით, თუ როგორ პოლიტიკური ის დაიჭირა, ხო, რაღაც მშვიდობის ყოფილის პოზიცია და მის ინტერესებს შედის, რომ მისი შელახული იმიჯი, რაც უკრაინაში ხდება, იქიდან გამომდინარე და რაც მოხდა საქართველოში ცხინვალის რეგიონში, აი ეს იმიჯის რეაბილიტაციის პროცესში არის რუსეთი და ამას აკეთებს სირიაში, როგორც საკუთარ ინტერესებს აკონტროლებს და იცავს სირიაში, ისევე ცდილობს, რომ მშვიდობის ყოფილის ფორმით შევიდეს აი ამ და დაფიქსირდეს აი ამ კონფლიქტში.
Tas sorit hamdros, rodesats tvkat Abkhazetis an Tskhinvalis regionis monakvetze rusi egret tsodebuli mesazori ik Chadis ragatsa garkveu ukanonoba ikneba tu danashaus. Unebrivia ეს მის ინტერესებში არ შედის. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროც კი გახდა იძულებული ხურჩის ტრაგედიასთან დაკავშირებით რომ განცხადება გაერთელებინა რომ ისინი თორმე არაფერს შუა შე არის. როგორ არ არის, რა თქმა უნდა, მათ პასუხისგებლობა ვრცელდება, მაგრამ ირიბად და არაპირდაპირ ყოფილიყო რუსი მესაზღვრები უნებრივია. ყოველ შემთხვევაში ეს არის თემა, რომელიც მინიმუმ მშვიდობის საბჭოს განხილვად ნამდვილად ღირს და თვითონ გადაწყვიტავენ ეს ხელული იქნება, უხილავი იქნება, რა პერიმეტრზე იქნება და როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში თქვენი ინიციატივა მიმართულია საიმისოთ, რომ ადამიანმა იგრძნოს თავი უსაფრთხოდ, რომ მათ იგრძნო, რომ მათ უკან დგას სახელმწიფო, რომელიც არ დაუშვებს უკანონობას, არ დაუშვებს დანაშაულს და რეალურად სახელმწიფო ამისთვისაც არსებობს. ჩვენი განაცემის მათ თავი ეგი და ეს იყო, აი აზერბაიჯანის სახელმწიფოს გარკვეული მხარდაჭერა, სპორტული მხარდაჭერა, რითაც მათ დაგვიდასტურეს პატივისცემა და солидарობა ასე ვთქვათ. წარმოდება მინდა უსურო გუნდს ლიაფს, რადგან აქ არიან ქართველები და ოსები ერთად იბრძვიან გამარჯვებისთვის და ჩვენ ალბათ საბოლოო გამარჯვებამდე მივალთ და ეს გამარჯვება არის ერთობა და მათი იდენტობა წამით გადარჩება. ადამიანები, რომლებიც ჩვენ დღევანდელ განაცემას უყურებენ, ბუნებრივია მათ დააინტერესებთ ამ თემის შემდგომ თუ რა დამოკიდებულება აქვს საქართველოს სპორტის მინისტრს. ამიტომ მე ჩვენს მაყურებლებს თქვენთან ერთად ვთავაზობ მის კომენტარს აი ამ კრივთან დაკავშირებით. თქვენი ძალიან დიდ მადლობას გეტყვით სტუმრობისთვის. ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ სპორტზე, როგორც პოლიტიკაზე. წარმატება მინდა ვუსურო ცხინვალის ლიავს. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ ნიკოზიდან და ცხინვალიდან ბატონი მჭედლიძე გურამი და ბატონი სოსო ვახტანგაშვილი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მოწვევით შეხედა. სეპარატის არავითარ არ მოუტანია წარმატება და არც მათ მოუტანია და უცხოელებს მინდა გითხრათ რომ ძალიან სამწუხაროა როცა ჩვენი აფხაზ და რუსი ძმები და მათი პოლიტიკური ლიდერები ფაქტობრივად ახალგაზრდობა სპორტსმენებს საკმაოდ ნიჭიერ ახალგაზრდებს უსპობენ შესაძლებლობას რომ მიიღონ მონაწილეობა მსოფლიო თუ ევროპის თუ არაერთ საერთაშორისო შეჯიბრებაში. ამიტომ ერთადერთი გზა იმისა რომ მათ ისე კიდევ ერთხელ ასახელოთ ჩვენი ქვეყანა არის ის რომ მათ საქართველოს ნაკრებთან ერთად ჩვენ ჩემპიონატებში მიიღონ მონაწილეობა შესაბამისად ჩვენ ერთად წავიდეთ სოფლის წინაშე როგორც ეს იყო წლების მანძილზე და ესე იქნება შემდგომში დარწმუნებულად რომ საქართველოს აძლევს მათ უნიკალურ შესაძლებლობებს განვითარების თანამედროვე ნიჩის წარმოჩინების და მე ვფიქრობ გზა მხოლოდ ერთია ჩვენ ერთად უნდა შევძლოთ როგორც ამას აკეთებ წარმატებლად ჩვენი სპორტი და ახალგაზრდობის სამინისტროს და მთავრობა მიმართული იქნება რომ მათთან დიალოგის რეჟიმში დავიწყოთ და უკვე გვაქვს კონკრეტული პროცენტები როცა არაერთი სპორტსმენი უკვე სიამოვნებით მონაწილეობს სხვადასხვა შეჯიბრებაში, მაგრამ ეს არის ერთეული შემთხვევა, მაგრამ დარწმუნებულია რომ შემდგომში უკვე მასშტაბურ სახეს მიიღებს, იმიტომ რომ ყველა ხედავს რომ საქართველო არის კარი ცივილიზებულ სამყაროში და ის პროექტები, რომელსაც ისინი ახორციელებენ, ეს დახშული სივრცე, ჩვენი თხოვნა, ბუნებრივია, რომ მათ კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, რომ მიიღონ მონაწილეობა ჩვენთან ერთად საქართველოს ჩემპიონატში და ერთად მეორე გავედოთ საერთაშორისო ასპარეზზე.